გამარჯობა! მეც დავბრუნდი განსხვავებული ვიდეოში და სუნდრიანად განსხვავებულ გარემოში, როგორც ხედავთ. რეალურად ეს სტილში უფრო მომწონს, იმიტომ რომ როცა ვიღვიძებ ხოლმე და ვემზადები სამსახურისთვის, უფრო კარგად და ესე თქვა, ღიად ვხედავ რემონტს გარდერობში და რა შემიძლია უფრო ჩავისვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხშირად არ ვაკეთებ და არც გავაკეთებ ეს ვიდეოებს, მაგრამ რადგან ერთხელ გადავწყვიტე წავსულიყავი მანგოში და მანგოში ვიყიდე საკმაოდ ბევრი რაღაცა, ანუ ჩვენთვის ბევრი არის რაღაც თანხა დავზოგეთ და გადაწყვიტე რომ ერთ დღეშივე ესე თქვა მეყიდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გვიახლოვდება ზამთარი და მინდოდა რაღაცების დამატება ჩემს გარდერობში და რაღაც რაღაცების გამოცვლა. როგორც ხედავ ჩემს უკან, ეს არის ჩემი ახალი შენაძენები, მაგრამ ამ ვიდეოში არ განვიხილავ რაღაც რაღაცების გადმოვიდა. ჩემი საყვარელი ფერი არის ძირითადად თეთრი, კრემისფერი, ყავისფერი, ღია, მუქი ყავისფერი და რამოდენიმე ფერები მაქვს უფრო აი ესე ათმის ფერებში. მაგრამ დღეს განვიხილავ მხოლოდ ერთ მაღაზიიდან ნაყიდ დასაცმელს, რომელიც არის მანგო. ზოგადად ესე ვარ ხოლმე რა, არ ვიცი დაიჯეროს თუ არა, მაგრამ დიდად არ მიყვარს შოპინგი, ანუ ახალგაზრდობაში არა, ახალგაზრდობა. პატარაობაში, როცა სკოლის და უნივერსიტეტის ასაკში ძალიან მიყვარდა ხოლმე შოპინგი და დიდი სიხარული დავდიოდი ხოლმე მაღაზიებში და შემეძლო საათობით, ესე ვთქვა, მემო და ამერჩია ეს თუ ის და გამეზომა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ ეხლა მართლა ნერვები აღარ ყოფნის ხოლმე და ჩემი შოპინგი აი მაქსიმუმ, რავი, 1 საათი საათნახევარი მაქსიმუმ რომ გავძლო. სანამ წავალ მაღაზიაში, უბრალოდ შევდივარ ხოლმე რამოდენიმე ვებგვერდზე, იმიტომ რომ ძირითადად მაქვს 4 ან 5 საყვარელი ბრენდი, საიდანაც მიყვარს ხოლმე, ტატასნის კიდვა, ნუ ეს არის ზარა, სტრადივარიუსი, მანგო მეყვარს ძალიან. კიდე ვინ არის? ჩალვინ კიდ არის ერთ-ერთი ბრენდი, რომელიც მე მომწონს. კიდე ნუ ბევრი ახლა არ მახსენდება, მაგრამ ძირითადად ეს ბრენდებია, სადაც მე დავდივარ ხოლმე და ვყიდლობ ხოლმე ახალ ტანსაცმელს. ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, როგორც ხედავ, აქ მოთ მანგოს ჩანდები. ალბათ შეატყობდით, რომ ძირითადად მე ვიცნობ ხოლმე სპორტულ სტილში, იმიტომ რომ არ ვიცი, უფრო კომფორტულია ალბათ. და ნუ ჯინსები მიყვარს ძალიან, რა თქმა უნდა. ეხლა ვნახოთ, რა მოვიღებ მე. ჯერ განვიხილოთ ყველა ნივთი, რაც მე ვიყიდე და მე როგორ გავისინჯავ. შევეცდები, რომ შევახავო. ერთი საროჩკა მოკლედ მინდოდა, პერანგი აუცილებლად, იმიტომ რომ არ მაქვს. და ავარში ესეთი კოპლებიანი პერანგი, რომელიც ძალიან სასიამოვნო იყო. ფერსი თეთრი ფერის არის და შავი კოპლები აქვს. ეს არის M ზომა, იმიტომ რომ თავისუფალი სტილი ძალიან მიყვარს და მოტკეცილი არ მიყვარს ხოლმე. და ღირდა ეს პერანგი 75 ლარი, აი განახებთ კიდევაც. ეს ესე. მოკლედ ძალიან მომწონს ესეთი სტილი, იმიტომ რომ ნუ ჯინსებზე ჩასაცმელად, თავისუფლად რომ მქონდეს, ხანახან შეხვედრებზე რომ წავხვალ ხოლმე, ან სადმე ლანჯზე გასაცდელად, ძალიან ლამაზია და ჩემი აზრით ძალიან აქტუალურია ზამთრისთვის ან შემოდგომისთვის. შემდეგი რა ვნახოთ? აი ეს დიახ, რა თქმა უნდა, სვიტრები გიყვარს. მე ავარჩიე ესეთი სვიტრი. როგორ ახსნა ფერი არის რაღაცნაირი კრემის ფერი, ხო? ძალიან მიყვარს ეს ფერი. ყელიანი როლინგი, რა თქმა უნდა, ზამთრისთვის აუცილებელია. აი ესეთი ძალიან ჩვეულებრივი კლასიკური როლინგია, შუაში აქვს ესეთი ხაზი რაღაცნაირი და რა თქმა უნდა ძალიან თბილი ესეთი საყელო აქვს, რომელიც საკმაოდ რბილი არის. ეს სიამოვნება ღირს 89 ლარი და ეს არის M ზომა. ამაზე დიდი მინდოდა, მაგრამ სამწუხაროდ არ გქონდათ, ამიტომ ნუ ძალიან მომეწონა და მაინც ვიყიდე. აი ესეთი სასიამოვნო რაღაცა კომფორტული როლინგია, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერს მოუხდება, როგორც კლასიკურ შარვალს, ასევე ჯინს, ალბათ ბოლოკაბებსაც და ასე შემდეგ. ეხლა ყველაზე საინტერესო, ნუ ესეთი პატერნი ახლა ძალიან ტრენდულია, ძალიან ბევრ მაღაზიას აქვს ესეთი მოდელები და აქვს ხოლმე ზოგადად როგორც შარვლები, ასევე პიჯაკები და ერთმანეთს ძალიან უხანებენ და ძალიან უხდება. ამიტომ მინდოდა კლასიკური შარვალი ესეთი. ნახე, სწორედ არის დაბლა, არ არის მოტკეცილი, რაც ძალიან მომეწონა.
სასიამოვნო ის არის რომ მაღალწელიანია და აქვს თავისი ჩიბეებიც. მოკლედ სტილზე იმედია ვიქნებით. სანამ გადავდებ ამ შარვალს, გეტყვით რომ ეს შარვალი არის 38 ზომა. აჰა, 38 ზომა არის და ფიგდა 129 ლარი. ალბათ არ არის ძალიან ცუდი ფასი. და ფეხსაცმელი მინდა და მოკლედ აი ესეთი კლასიკური. ვებგვერდზე ვნახე მაგათ რო ქონდათ უფრო საინტერესო დიზაინის ესეთი ბაქი ქონდა წინ ვერცხლისფერი მრგვალი, მაგრამ საწუხარო არ არის. მაღაზიაში ამიტომ მომიწია ამის ყიდვა. მე საკმაოდ დიდი ფეხი ვარ. 40 ზომა, 39-40 მაქვს, მაგრამ ყოველთვის ვიღებ ხოლმე 40 ზომას საერთოდ ამაში. მე უნდა ჩავიცვა ან ნასკები, ან კალგოკაზე და ასე შემდეგ, ამიტომ მირჩევნია რომ თავისუფლად გქონდეს ფეხი. ეს არის 40 ზომა და ღირდა 159 ლარი. აი, წელია ფას. იდენ, აღმოაჩინე ესეთი მაღაზია, Georgian Memory. თბილისი მოლში ვიყავი, ასე რომ დამავიწყდა მაგის თქმა. და ეს ღამაზი შარფი შევარჩიე შემთთვის. ძალიან სილამაზეა. მოკლედ ეს ყველაფერი არის საქართველოში დამზადებული. ძალიან სასიამოვნო მასალის დამზადება. ამ ყელსახვევზე არის მოკლედ აბანოთუმანში თუ შეგიმჩნევია და ესეთი მომენტებია. და ესეთი ღამაზი ნიფტი ავარშიე შემთთვის.